შორის პეტრიჩკის ისავლე უცებ ამოვიდა. ესე იგი, ყველაზე დიდ დროს როცა ვარ სახლში, ვატარებ აქ, აბაზანაში. Да, ამ აბაზანას მარტო დაწურთვა არა აქვს, ისო ესე ვთქვათ, რაღაცა ჰიგიენურად მოწესრიგდე. მე ჩემს მაკიაჟს ვიკეთებ აქა ყოველდღიურ საკონცერტო, ასე რომ მიყვარს ეს სივრცე ძალიან და მე ახლა გაჩვენებთ, როგორ ვიწყებთ თავის მოვლას. ეს ხდება, როგორ დილით, ასევე ხდება. საღამოს არასდროს არ ვიტოვებ მაკიაჟს, ეს როგორც წესი აი სრო დაღლილი და მკვდარი მოვიდე, მაინც გავიკეთებ, მაგრამ ეხლა მთავარი რა არის, იცი შეხედე? აი ჩემი გადაცემის წარმოდგენი, ჩემი ავერსიც აქ არის. და სხვათაშორის მიმაქვს ახლა არაჩვეულებრივი პროდუქცია. და ვიწყებ რითი. გარდა იმისა, რომ სახეს აუცილებლად დავიბან კარგად, ეს არის ტონერი. ტონერს ყველა ვარიანტში ვისვამ და იმიტომ, რომ ტონერი აძლევს საშუალებას შემდეგ, რაც არ უნდა ჩაი წაისვათ. სახის მოვლის საშუალება, კრემი გავგიჟდი მიშველეთ. მიშველეთ. აი დედიკო. მოკლედ ამ ტონერს აუცილებლად ვისვამ აი ესე, იმიტომ რომ ტონერის როცა წაისვამთ, მთლიანად ხდება შეწოვა ნებისმიერი შემდეგ კრემის, რასაც ისვამთ. ეს არის კორეული ბრენდი, სხვათაშორის ძალიან მომწონს, ეს არის კორეული ბრენდი აკოჯი, რომელიც ჩემ ავერსმა გამომიგზავნა და სხვათაშორის სუმანებივრებს ხოლმე არაჩვეულებრივი პროდუქციით. აი შეგინიშნავთ ალბათ, როდესაც რეგიონებში დავდივარ ხოლმე, სულ რაღაცა ყოველთვის საჩეკროს, მარტო მე კი არა, მამული ჩასთვისაც ზრუნავენ. ჩემო ძვირფასო, ესე იგი მე ხა ტონერი წავისვი და აუცილებლად ეხა წავისვამ შრაც. აუღურე ხო? რაღაცა ხო ის გეგონებარ თითქოს პირველთვის. აი ეს არის შრატი. ოღონდ უყურეთ რა ხდება, მიმართულებას აძლევთ სახეს აუცილებლად. იმიტომ რომ კონცხო აქვს თავისი მეხსიერება და აი ამიტომ ყოველთვის ეცადეთ, რომ მიმართულება მისცეთ. აი ეს. მაგრამ ეხლა მე არ წავისვამ კრემს, იმიტომ რომ ის არის ცოტათი ცხიმიანი და მთელი დღის განმავლობაში რომ კანი არ პრიალებდეს და ძალიან ცხიმიანიც რომ არ იყოს, ამიტომ ვიკმარებ ტონერს და შრატს, რომელიც ძალიან კარგია. ეხლა დავიფარავ სახეს და სხვათაშორის არასოდეს არ ვისვამ სპონჟით, იმიტომ რომ ხელით ბევრად უკეთესად ნაწილდება და უფრო ეკონომიურად. იმიტომ რომ სპონჟი როცა იწოვს ამ ყველაფერს, ცოტა ბევრი გამოდის. აი ნახეთ, ახლა მე ვიკეთებ ყოველდღიურ მაკიაჟს. ახლა გააჩნია რა დრო მაქვს იმისთვის, რომ მოვწესრიგდე კონცერტისთვის. საკმაოდ დიდ ხანს უნდები, იმიტომ რომ საკონცერტო მაკიაჟს დრო ჭირდება, ჩრდილები ჭირდება, გამოყვანა ჭირდება სახის, იმიტომ რომ ეგრანი კიდე აბსოლუტურად სხვა რამეს აკეთებს. შემდეგ აუცილებლად ახლოს არკეში ვამოწმებ, რომელიც ხომ არ დარჩა გაუნაწილებელი. აი ესე.
ეხლა ოდნა მსუბუქად ჩრდილებით ამოვიყვან სახეს. ეს არის ყოველდღიური მაკიაჟი. კიდევ ერთხელ მინდა დავაფიქსირო, რომ კონცერტისთვის აბსოლუტურად სხვა რამეს ვაკეთებ. და ყოველთვის ეცადეთ, რომ კისერსა და სახეს შორის არ იყოს სხვაობა. აი, ხშირად შემინიშნავს ხოლმე, რომ სახეზე მუქები არიან და მერე კისერზე თეთრები. ეს. ეხლა ამას მე დავაფიქსირებ მშრალი პუდრით. აი ესე, რომ ეს იყოს დაფიქსირებული და სხვათაშორის ხშირად ვკითხავთ ხოლმე, რომ რატომ მაქვს ესე თითქოს როგორ მიძლებს. ესეც ესე. ეხლა წავისვამ პომადას. აი, ეხლა გეტყვით, როგორი შეგრძნება მაქვს ამ აკოჯის შემდეგ. ანუ კარგად აფიქსირებს. აი, თითქოს აჭიმულია სახე, ხედავთ როგორ არის? აი, არაჩვეულებრივად აფიქსირებს, თან ზედმეტიც არ არის, არ არის თვალში საცემი, შვიდია. და მე მომწონს. აი, ეს არის ჩემი ყოველდღიური მაკიაჟი. ხანდახან ინტენსიური მაკიაჟის მიყვარს ხოლმე დღის განმავლობაში, მაგრამ გამდინარე იქიდან, რომ მიწევს, შეიძლება უცებ ხან ინტერვიუზე გავიქცე ხან რაღაცაზე, ამიტომ, მაგრამ ყოველდღიური მაკიაჟი ხანდახან ფანქარსაც კი არ ვიკეთებ ხოლმე, უბრალოდ მსუბუქად ვიტუშავ. მე აუცილებლად ვაფიქსირებ წარბს. ეს არის ფერადი ტუში წარბის. აი, ესე რომ ოდნა გამოკვეთილი იყოს, დავარცხნილი და მთელი დღის განმავლობაში აი ეს წარბის დუში აფიქსირებს წარბს აი ამ მდგომარეობაში. ასე რომ მე ხლა ვარ მზად იმისთვის, რომ გავიდე და მთელი დღის განმავლობაში მქონდეს ეს ყველაფერი, მაგრამ აუცილებლად ღამე, როგორც კი მოვდივარ, გავდივარ იგივე პროცედურას, ვიბან, ან მინერალური წყლით ვიწმინდავ, მერე ისევ ტონერი, მერე ისევ შრატი და აუცილებლად რამე მკვებავი და ასე სხვადასხვა, აი აქ ნიღბებიც არის, ნახეთ როგორი კარგი ნიღბები არის და კვირაში ერთხელ ნიღაბი აუცილებელია, იმიტომ რომ საკმაოდ სტრესულია ჩვენი ცხოვრება და მითომეტეს ადამიანები, რომლებიც ინტენსიურად ხმარობთ ხოლმე აი ესე დეკორატიულ კოსმეტიკას, აუცილებლად ჭირდება სახის ცოტათი გახალისება, განახლება იმისთვის, რომ არ დაუბერდეთ იმედი მაქვს არ დაფერდებ. მერე აუცილებლად ხელს ვიბან ამის შემდეგ. ხოთაშორის ეს არის ჩემი თვისება, ძალიან ხშირად ვიბან ხელს. ეხლა მე ხომ მოგიყევით ჩემი გადაცემის წარმოდგენზე ავერსზე, მაგრამ შეხედეთ რა მაცვია. ეს არის ჩემი გადაცემის ახალი სპონსორი, რომანი. გარდა იმისა, რომ მე გადაცემაში სტუდიაში მაცვია ხოლმე ძალიან ლამაზი სამოსი. აი ეხლა აი ეს ლუქი მე რაც მაცვია ქვედა ბოლო და ზედა. ეს ყოველდღიურ ცხოვრებაში და აი სახლშიც მშვენივრად ჩავიცი, ძალიან ლამაზია, ძალიან კომფორტულია და რაც თავარია ძალიან ხარისხიანია და ძალიან მიყვარს და ძალიან მომწონს ჩემი თავი ამ ტანის სამოსში. მე მგონი თქვენ ძალიან მოგწონთ. ეხლა ალბათ იშვიათად გინახავთ მე როგორ ვიკეთებ მაკიაჟს და ვფიქრობ, რომ საკმაოდ ისეთ ინტიმურ ტერიტორიაზე შემოგიყვანეთ, გაჩვენეთ ეს რიტუალი, მაგრამ კიდევ წინ ძალიან ბევრი რამე გველოდება. არა, ამას გვერდს ვერაული. მაცადე? ჩემი ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი დეტალი ჩემი პროფესიის ადამიანებისთვის და სხვათაშორის რო გავხდი, ჩავიცი ჩემი ძველი აი 15-20 წლის წინანდელი კაბები და მინდა რომ რამოდენიმე კაბა გაჩვენოთ, ხო? აი ეს კაბა დაახლოებით 15 წლის წინანდელია. მეცა სხვადასხვა გადაცემებში, სხვათაშორის ცოტა დიდიც მაქვს უკვე. ძალიან მიხარია, სხვათაშორის დაუბრუნდი ყველა ჩემ ძველ კაბას და ისე მახარებს ეს ყველაფერი, იმიტომ რომ რაღაცა ხო იცი გენანება იმისთვის, რომ უკვე ვეღარ იცვა, ესე გაულიდი, გამოვლიდი, ან იცი როგორ მქონდა, აი ცოტა ღრმათ რომ გაქვს, ხო იცი ესე ჩადებული და როგონია, რომ ამ კაბას უკვე ვეღარ ჩაიცვამ და ძალიან მიხარია, რომ ისევ დაუბრუნდი. ეხა კიდე რამოდენიმე კაბას გაჩვენებთ. აი ეს კაბაც, მაგრამ ეს ყველა უკვე ძალიან დიდი მაქვს.
არა ძალამაზია. მიყვარს ეს კაბა, რაღაც ჩემთვის ძალიან კარგ მოგონებებთან არის დაკავშირებული. ყველა კაბას აქვს თავისი ისტორია. იმიტომ რომ როდესაც შენ კონკრეტულად რაღაცა კონცერტისთვის ქმნი კოსტიუმს, ის ენერგია არის უკვე ჩადებული იმაში და რაღაცა ძალიან ბევრ კაბთან არის დაკავშირებული, ხო? შენ დაბადებულიც არიყავი, მე რო ეს კაბა მეცვა, იცი? აი ეს კაბა მეცვა ალბათ 13 წლის წინ. ესე იგი სადღაც ამ ტონაზე ვიყავი, როცა მეცვა ეს კაბა. შენ? მინდა წავიყვანო ხელი ხოლმე მოვაწერო თო. ვისიო? აა სუპერ. ამიტომ გასწოს ეს კაბა. ხო. რა ხო? მე დაწვიცა. ძაუ. ძაუ წევიდა ბაზარში. აი ეს. აი. აი ეს კაბა მეცვა და მახსოვს ოპერაში ვიმღერე რუსა მორჩილაძის თბილისში. მამული, იცი რა ქნა? ჩემ ფეხას მასში ჩადებული ქაღალდები რაც ოპერაში დაგინჯა. აი ამ ზარლის დამსახურებები რა არის რა? პლუსები რომ სახში მოდის ძალიან ადრე. და ერთი უარყოფითი რაც არის რა. თუ ვერ მოვასარი სახში მოცულა, სახსინავ შენ ლოგინში და მე მძინავ ზარლის ლოგინში რა. დამოდები წავით. ну დავაგვიანე სახში მოსვლა ქაღალდები ისე იგი ჩემ ლოგინზე აგერ ძინავს აკინას და მე ძინავს აგერ აკინას ლოგინზე აი მადლობა ჩემო სიცოცხლე მამონის ნახე რა ქნა ქაღალდები არ შეჭამა სულ აი ეს ქაღალდები ჩემ ფეხსაც უნდა დამოიღო და შეჭამა მე რა პირში ჩახედე რა შეხედე ყვი გუმაგლიჩი დაიგეთ ბიჭო. გეხვეწები წაიყვანე ხლა ეს აქედან დროზე. მოკლედ ძალიან მიხარია რომ მე ჩემ ძველ კაბებს დავუბრუნდი და რა არის ეცეთ მე ხო ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ და ზოგადად არტისტი, იმიტომ რომ იმიჯი ეს არის შენი სწორად ჩარჩეული იმიჯი, ეს არის შენი წარმატების ძალიან დიდი წილი და ყოველთვის ხას უსვამ ხოლმე ამას. ჩემი დამოკიდებულება ამაში გამოიხატება თქვენს მიმართ, ჩემო ძვირფასო მაყურებლებო და მიყვარს ყველა ის ანისამოსი, რომელიც აი თქვენთან შეხვედრის დროს მეცვა და ძალიან ბევრ კარგ რამეს მაგონებს. აი, კიდევ ჩემი ერთი მთავარი წმინდა რიტუალი და ამას ძალიან დიდი დატვირთვა აქვს ჩემთვის, იმიტომ რომ ამ ნაძვის ხეზე აი სათამაშოები, რომელსაც ხედავთ, ყველას თავისი ისტორია აქვს. ეს წლების ნაგრობები, სათამაშოებია და შეხათაშორის მაქვს ესეთი ტრადიციაც, რომ ყოველ წელს რამოდენიმე ახალ სათამაშოს ვამატებ ჩემს დედოფალს. ესე ვუწოდებ მას, იმიტომ რომ ძალიან ლამაზია, რაღაცა ესეთი არის, სადღესასწაულო არის, მდიდრულია და მომწონს და მიყვარს და იცით რატომ მიყვარს კიდევ, იმიტომ რომ ჩემი მნიშვნელოვანი ცხოვრების წუთები, წამები, თითქოს ყველაფერი, აი ეს რაღაცა პერიოდი აქვს რაღაცნაირად შესისხორცებული ამ ნაძვის ხეს. მაგრამ კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რიტუალი მაქვს, მე არც არ მინახავს ეს რიტუალი, სადაც ნაძვის ხეზე კიდევ თუ დებ, არ ვიცი როგორც გნებავთ ისე დაარქვით, ჩემთვის მნიშვნელოვანი ადამიანის სურათებს და იცით რა არის, სულ მგონია ხოლმე და პრინციპში ამართლებს კიდევაც, რომ როდესაც ამ ადამიანის სურათებს კიდევ ხოლმე, რაღაცა წარმატება, რაღაცა ახალი იწყება მათ ცხოვრებაში. ყოველი შემთხვევისთვის მე ამ ენერგიას ვდებ ამ ყველაფერში და მინდა რომ ეს ადამიანები იყვნენ ძალიან კარგად. Ну, რა თქმა უნდა, პირველი ეს არის ჩემი და მამულიჩას ფოტო, რომელსაც აუცილებლად ვამაგრებ. აი ესე.
რა თქმა უნდა, ეს არის მარიკო. Და ჩემ და სამწუხაროდ ახლა აქ მე კიდე რამდენიმე სურათი არ მაქვს, იმიტომ რომ ეს არის აი სტრაფი ისინი რომ არის, ხო ცით ფოტოები მის გადაღებული და აქ უნდა იყოს კიდე ჩემი ნიკოსი და ჩემი ალეს სურათიც, მაგრამ იმედია რომ მომავალ წელს აუცილებლად მექნება. რა თქმა უნდა, ჩემი სურათის გარეშე არ გამოდის ეს ყველაფერი. ეხლა უბრალოდ მე ამას დავამაგრებ ამ ყველაფერს და მერე გადავაადგილებ უკვე აი ესე, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა იწყება ჩემი ოჯახის წევრები, ჩემი მეგობრები, ჩემი ახლობლები. აქ არიან სათვალე არ მეკეთია. ცოტა შურცა. სანდრო, აკაკი, ჩემი მეორე დიშვილი და ეს არის მარიკო. თუმცა მართალი რომ გითხრათ, ძალიან ბევრი ადამიანის სურათი უნდა იყოს აქ, ჩემთვის ძვირფასი ადამიანების, ვისთვისაც მემეტება და მინდა რომ უსურო წარმატება და ყველაფერი საუკეთესო და რატო გადავდივარ ახლა ამაზე, იცით მე ხო გითხარით რომ ყოველ წელს ჩემს დაძვის ხეს ახალი სათამაშო ეკიდება, მაგრამ ამას სათამაშოს დატვირთვა არა აქვს მარტო. ნახეთ, ეს არის ჩემი თავარი არხის ლოგოთი, დაძვის ხის სათამაშო, რომელსაც მე აუცილებლად ზემოთ დავკიდებ. იცით რატომ დავკიდებ ზემოთ? იმიტომ რომ ამ ტელევიზიამ საოცარი როლი ითამაშა ჩემს ცხოვრებაში. ჩვენ ყველამ ვიცით, რომ ძალიან ძიმე პერიოდი დაუდგა მთელ სამყაროს ამ პანდემიის გამო და შესაბამისად მოდი ამას ჩემ სურათთან დავკიდებ. იმიტომ რომ ეს ჩემთან არის დაკავშირებული და მე მინდა რომ ეს ახლოს ყავდეს, ყოველთვის ახლოს ყავდეს ეს ტელევიზია, იმიტომ რომ ჩემი უდიდესი სიყვარული და პატივისცემა ამ ადამიანებს, იმიტომ რომ როცა პანდემია დაიწყო, თუმცა ჩვენ არ ვიცოდით ესე რომ იქნებოდა ეს ყველაფერი, უბრალოდ ხარ რომ ახსენდება რა გავიარეთ, როგორ გავიარეთ. დამირეკა ნიკა გვარამიამ და მითხრა რომ წურწი ესე მეძახის ნიკა და მითხრა რომ ისო იცი რა არისო, მინდაო რომ შენის ავტორო გადაცემა წაიყვანო და მართალი გითხათ, საკმაოდ ისეთი სერიოზული დილემის წინაშე დავდექი, იმიტომ რომ არ არის ესეთი ადვილი, შეხვიდე ტელევიზიაში, შეაღო აბსოლუტურად ახალი შენთვის უცნობი კარი. კი, ჩვენ არტისტები ესე კამერების წინ სხვადასხვა გადაცემებში როგორ სტუმრები მივდივართ, მაგრამ წაიყვანო გადაცემა. მე ეს გადაცემა გახდეს რეიტინგული, ეს გახდეს მოთხოვნადი, შეიყვაროს მაყურებელმა, ისე როგორც მე შემიყვარა, ცალკე როგორც არტისტი და მომღერალი. მართალი გითხათ, საკმაოდ სარისკო იყო და სხვათა შორის ძალიან ბევრს ფიქრობ ხოლმე ამა თუ იმ ნაბიჯზე, ღირს თუ არ ღირს, იმიტომ რომ მე არა ვარ დამწყები არტისტი, რომელიც შეიძლება რაღაცა ექსპერიმენტებს ვაკეთებდე და ან გაამართლებს, ან არ გაამართლებს, მაგრამ მე მაინც ვენდე მის ნიკას ინტუიციას და რაც ყველაზე მთავარია, მე მყავს ძალიან მაგარი გუნდი, ვინც ჩემთან ერთად ქმნის ამ გადაცემას, იმიტომ რომ ის რაცაც თქვენ უყურებთ, ამას ძალიან დიდი შრომა არის ჩადებული და ეხლა მე გეტყვით რა ხდება. აი 2 წლის განმავლობაში, როდესაც ჩვენი პროფესიის ადამიანები ძალიან დაიჭაგრენ და ფაქტობრივად ჩვენ არ გქონდა იმის საშუალება, რომ შევხედოთ ჩვენს მაყურებელს და ჩემთვის ჩემი მაყურებელი არის მთავარი, ისე როგორც მთავარი არხი, იმდა რომ თქვენ ხართ მთავარი, თქვენ ხართ ის ადამიანები, ვინ ჩვენ გვაცოცხლებს, ვინ ჩვენ გვასაზრდოებს, ვისაც ჩვენ უყვარვართ, ვისაც ჩვენ გვაკრიტიკებს თუ ასე შემდეგ, არ აქვს მნიშვნელობა, თქვენ ხართ ის ნაწილი, ის ადამიანები, რომლებიც ჩემს ხორებას ავსებ და ძალიან დიდ, ესე ვთქვათ, აი დიდ წონას აძლევთ და რომ არა ალბათ ეს გადაცემა, მე არ ვიცი, ვერ გეტყვით სხვათაშორის, აი ახლა ამ ბოლო თვეს მე საკმაოდ დიდი წონა, ნუ 14 კილო დავიკელი და მინდა გამოგიტყვეთ, ჩემ გადაცემაში ეს არ იყო მხოლოდ ამ მხოლოდ დიეტა არ იყო. მე საკმაოდ ესე ვთქვათ რთული პერიოდი დამეწყო ჩემი ცხოვრების, იმიტომ რომ მივხვდი რომ მომენატრა ჩემი საქმე, ყველაფერი ერთმანეთს დაემთხვა და ჩემი ნერვიულობის გამო ფაქტობრივად შევწყვიტე კვება და ამის გამოც მოხდა ჩემი წონის კლება. უბრალოდ მივიღე ის შედეგი, რომ მე სულ ამბობ, რომ ჩემი თავი დავიბრუნე, მე დავიბრუნე
ჩემი ესე ვთქვა ის ნაწილი, რომელიც მე ძალიან დიდ თავდაჯერებულობას მატებს. თუმცა არ ფიქრობ, რომ ცოტა გამოვიყურებოდი, მაგრამ მე ვიცი, როდის გამოვიყურები ძალიან კარგად. Да, იცით რა, ეს თქვენ არ შეგინიშნავთ, ეს თქვენ არ გინახავთ, იმიტომ რომ ძალიან ხშირად ხდებოდა, რომ ვიყავი ცუდად, არ ვიყავი კარგად, მაინც მიმყავდა გადაცემა, მაინც მივდიოდი სტუდიაში. Და მე იცით რა არის, ჩემ პროდიუსერებს თხოვე, რომ მოდი გარეთ გავიდეთ მეთქი სტუდიის გარეთ, იმიტომ რომ მომეცით საშუალება იმისა, რომ მე ხალხს შევხვდე და ეს იცით რა მხელა ბედნიერება იყო, რა მხელა სიყვარული იყო. აი თუნდაც რეგიონებში როცა დავდიოდი მე, აი როცა ბაზარში შევდიოდი, ხან ტიროდი, ხან ვიცინოდი, ძალიან ბევრი ვიფიქრე ამ ყველაფერზე. ძალიან ბევრს ნერვიულობ. იცით რა, აი ყველა სიტყვას, ყველა ემოციას ძალიან განვიცდი, ძალიან გულთან მიმაქვს და ძალიან მადლიერი ვარ მე ამ ტელევიზიის და ამ ადამიანების, ვინც მე შემომთავაზა და ფაქტობრივად გადამარჩინა. ამას გადარჩენა ქვია, იმიტომ რომ და არა იმიტომ რომ მარტო გადარჩენა იყო, უბრალოდ ძალიან მაგარი გადაცემა გამოვიდა და თქვენ ეს შეიყვარეთ. მე დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ თითოეული თქვენი იმ კომენტარისთვის, იმ სიყვარულისთვის, ქუჩაში როცა მხვდებით, როცა განიხილავთ ამ გადაცემას და და ყველაზე მთავარი რა არის, იცით, ჩემი სტუმრები, ვინც ჩემთან მოვიდნენ, ის ადამიანები, ვინც დრო დამითმეს, ვინც თავიანთ ენერგია გულწრფელად, მართლა გულწრფელად ყვებოდნენ ჩემთან, ისეთ ამბებს, რომელსაც მართალი გითხათ ვერ წარმოვიდგენდი და მადლობა ჩემო ძვირფასო სტუმრებო, ვინც ბრძანდებოდით, ვინც მოხვალთ ჩემთან გადაცემაში და მეკპირდებით, რომ ყოველთვის იქნება ეს ის სივრცე და ის გადაცემა, სადაც თქვენ იქნებით კმაყოფილები. ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ის რომ მე ჩემი გადაცემით შემიძლია გავაბედნიერო ადამიანები. მიყვარხართ. Да, რა თქმა უნდა, ჩემი განსაკუთრებული სიყვარული და სურვილები ჩემს არხს, მთავარ არხს მინდა მას წარმატებები უსურო. ყველა მის თანამშრომელს ჯანმრთელობა, უსაფრთხოება, მშვიდობა, პროფესიონალიზმი, დიდი სიყვარული, რეიტინგი, რაც ყველაზე მთავარია და იცით რა არის, ალბათ ჩემი სურვილებიც გაინტერესებს და მე რა მინდა, იცით, რომ აი ეს ყველაფერი თუ კი რამე ტკივილი იყო ჩემს ცხოვრებაში 2021 წელს, მინდა რომ დავტოვო ამ წელს და ახალ 2022 წელში შევაბიჯო, აი ესე თავაწეულმა ბედნიერმა, იცით რატო, პროცესაც ერთი კარი იკეტება, მეორე კარი აუცილებლად იხსნება. აუცილებლად იხსნება და მე მინდა რომ 2022 წელი როგორც არტისტისთვის, სხვათაშორის ძალიან ისეთი გრანდიოზული გეგმები მაქვს ჩემ პროფესიასთან დაკავშირებით, მაგრამ ამას ალბათ მარტო ვერ შევძლებ და მე მაინტერესებს ჩემი მუსიკალური პროდიუსერი, არა როგორც მეუღლე. მისგანაც გავიგო ერთი, რას აპირებს ჩემთან დაკავშირებით და ნახოთ ამ ერთი ჩვენი აზრები და ჩვენი იმედები თუ დაემთხვევა ერთმანეთს და ეხა მოვიყვან იქითა. Мамулич! Моди. Моди, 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 шенгенაცალი, моди. Морби хар. Скорта вагуяна. Ай, асе уყავს гацтнили, уце вот. Скорта вагуяна. Нахви даузахе. Мамулич! Кайго. Кочах. ყურში გესმის. კაია. ეხლა ჩვენ მე და შენ უნდა ვილაპარაკოთ და მე მაინტერესებს რაღაცეები ჩემ თავთან დაკავშირებით, ჩემს პროფესიასთან დაკავშირებით, როგორც მუსიკალური პროდიუსერი, უნდა მითხრა ვის ქვევით ვარ, ვისევით ვარ. ხო და ეხლა მე მიყურე? ხო. მის ვინე? ის. მოვიდა ჩემი ბოში. ხო და მამულიკო. ეხლა მე მაქვს შენთვის მომზადებული კითხვები. კი ბატონო. ჩემს ესე ვთქვათ გეგმებთან 2002 წელს რა გეგმებიც მაქვს? თეთრი მაინტერესებს ჩემი გეგმები თუ დაემთხვევა შენს გეგმებს, რას მიპირებ? ხო და დავიწყო. თუ დაემთხვა? თუ არ დაემთხვა და ამირან გამორთე კამერა. მამულიც რა იყო რა. სიმწრის ოფლი ხوار გასხამს. ხო და უნდა მეშინებდეს. ესე დისტანციაზე ხო? ნუ მის ფინე ხეთ კაი რაღაცას გეტყვი რა. აქ არის ჩემი სპონსორი, სხვათაშორის, ბრავო. ეს არის საქართველოსში დამზადებული. ხო და ცოტა პირი როგორ შეიძლება შეგელიმოსო. ეს თუ დაგილებია? აბა.
გაიყო და შეგელია გახსნა და მიირთვა. ნახე რა მაგარია, ჩემი სპონსორებიც აქ არიან ჩემთან ერთად ყოველთვის. ნახოთ რა კითხვები გექნება რა, რომ გაანეიტრავოს მე. შეიძლება მაგანაც ვერ გიშველოს. დავიწყოთ? სათხა? დავიწყოთ. ჰე, აბა. ჩემო მამულიკო. გამზადილი ვარ. ეხლა დავიწყოთ. მითხარი, 2022 წელს სად მიგეგმავ პირველ კონცერტს? დაუგეგმე უკვე. სადა? კინოსახლში. როგორ? კინოსახლში. როგორი კონცერტი იქნება? ძალიან დიდი. ძალიან დიდი არ არის ახლა ეს სწორი პასუხი. კლუბური კონცერტი იქნება. მართლა? კი, ძალიან დიდი. და აი როგორი მომზადებული იქნება? ну დიდი შოუ იქნება რა, არანაკლები როგორიც ხონდა სპორტის სასახლეში. ა ესეა, ой, რა საბაგოფ. მე რატო არ ვიცოდი გამბავი. ა იცი რა მაინტერესებს, ну გავიგე ახლა რომ ორში არის ეს კონცერტი, მაგრამ მე გეუნები აი ესე ცოტა гранდიოზულ კონცერტზე, მე რო მიყვარს ისეთი, ხო იცი აი ესეთი მასშტაბური დიდი. ბევრი ხალხი როცა არის და აი ყველაფერი რო ბჭყინავს და დიდი განათება, მაგარი აპარატურა, კარგი ხმის ოპერატორები, მთელი ბენდი როზის. აი ეგეთ კონცერტზე გეკითხები. მაგას ოდის მიგეთმა. არა, სიმღერა ბიუჯეტი აქ ერთი მოსწო რა ცოტა ამბრის. იმედი მაქვს, თუ გამოსწორდა სიტუაცია. ხო. პანდემიას ვიზახი, საფუში ძალიან დიდ კონცერტს გავაკეთე. თუ გარეთ. გარეთ? სად გარეთ? ესე მგონია რომ ბათუმში. ბათუმში? კი. მართლა? დიდ შოუს გავაკეთე. აი ესეც მე რომ მიყვარს ისეთი? აი შენ რომ გიყვარს. და აი კონკრეტულად რა ლოკაციაზეა საუბარი? ზღვის სანაპიროზე. აი მე ზღვა იცი რა მხელა ბათუმში გაგიზდები მომული. სცენა იქნება ის რომ ზღვა იქნება სულ უკან. ხო. აქედან იდგება სულ ხალხი. და კონცერტზე მომხდარო. მე ვიქნები სცენის ქვემო. გაწოს ეს. მე და ზაღლი. კარგი, ხარ ამაინტერესებს ჩემს ვიზუალზე და სტილზე თუ გაქვს ნაფიქრი. ეს კითხოთ. ნახე თან როგორ გავხდი? ეს კითხოთ. უხე ხოლმე მიჩვენეთ. რატო? მე რო ვიფიქრო გამყარა. ხათო ხათი დაშლის ამბოს რო იცი. არა, არა. მე რო ვიფიქრო, შენ ვიზუალზე, დიზაინზე მიიღებთ, მაგრამ ჩემ რა? რატომ არ მივიღებ? ხათო შენ მითხარი და თუ მისაღები იქნება, მიიღებ და თუ არ იქნება, მისაღები. როდის მიიღია? აი როდის? ეხლა თუ ესე არის. არა, ეხლა ენა გააჩობე. როგორ არ მემიყია, რო გითხოვია გახსოს, აი ჯინსი ჩაიცი და თმები ესე გაიკეთე ხო გაკეთები. ერთხელ. რა ერთხელ? ერთხელ. როგორ ერთხელ? ო, ერთხელ. არა, ბევრჯერ. საკლუბო კონცერტებზე ყოველთვის ვითვალისწინებ. ერთხელ გთხოვე და შარშაცი ბედობაზე და ეხაც მინდა გთხოვო და შენ პროდიუსერებსაც რომ გადაცე, გადაცე მაშინ რომ მინდა რომ მიხვიდე ჯინსებში აი ესე თმები ესე შეკრული. სულ რაღაცა ისე ხარ ჩაცული. აი ხო ძალიან ნაკლი ხარ რა. რა ერთხე, როგორ ერთხე, რამდენი საკლუბო კონცერტი იყო და რამდენი ბათუმში კონცერტი ქონდა ყოველთვის ვითვალისწინებ. ბათუმი გასაგებია, მაგრამ დიდ კონცერტებზე გეუბნები. ბათუმში ისედაც ესეა. ანუ შენ კიდე თქვა გადაცემაში როგორც ვიყავი? როგორ? არ მოგწონდა როგორც ვიყავი სხვა კონცერტებზე? არა, მე სულ მომწონხარ ჩემო კარგი, მაგრამ ესე უფრო მგონია რა, უფრო კარგი. 2022 წელი ჯინსებთან ერთად. უნდა მასეკო. რა იყო? თუ შევძლებთ რასთვის დასწრებს? რატო ვერ ცეკვა? ვერ მოძრაობ. რითიც გობა არა მაქვს. ილიცები მახსოვრებ. ვერ ვაკეთებ სინქრონში. რითი ხარ უკმაყოფილო გენაცვალე მითხარი ეს? არა, რაც გახდი იმის ვერ არ მინახტი ეს მოძრაობები, მაგრამ ფოდიშ. მამულეთ. ძალიან თქონო გამომიყვა მსხობილები და მოდი რასიშავს რო გახდი ახლა არ ვიცი და რატო ესე ვიყავი რომ ვერ მოძრაობდი? არა, კი მოძრაობდი. სრაფ მოძრაობებზე ვაკლაპარაკი თუ როგორ არ მოძრაობ? რა სრაფ მოძრაობებზე? მე
კერძო, ერთ მართლა ვერ გავიგე. სად ვერ ვიმო, რა ვერ გავაკეთე შენი მოსაწონი, მართლა მაინტერესებს ერთი რა. კონცერტი სხვანაირად მინდა რომ გამოხვიდეთ ხო? რას ნიშნავს სხვანაირად გამოვიდე? არა, დამი კონკრეტე. რა უნდა დაგინკონკრეტო, გეუბნები პირდაპირ რა. სტრაფი მოძებნა. ყველა ცეკვაში მინდა რომ თავიდან ბოლომდე იცეკო რა. მოსიკავებთან ერთად. რა სტაპარო? ეხლა როგორც ვარ ფორმაში ხარ პირიქით. კორეოგრაფი გამოვიდოდე, რა თქმა უნდა, მიმღერებდა სხვა. ყველა ცეკვაში რა, სიმღერაში როგორ უნდა ვიმღერო, ხა ცეკვა და სიმღერა ერთად რართულია ხო იცი შენ? არა, ვიცი, მაგრამ რაღაცა ეს ნომერი მინდა რა, ეხლა აი ოღონდ მე ისო სიმღერაში ყველა უფულესი რაღაცა. დიახ, მაგრამ ხო არის რომ სიმღერის დროს არის რაღაცა ჩატეხები, სადაც შენს უკან გონ მოს. ჩატეხო, მე რო გინდა ის. უყურე ერთი და აბა პირდაპირ თქვიოდა, ჰა, ლაპარაკო პირდაპირ, არ ვიცი დაზეპირებული ტექსტები. მე ხლა აქ ვაკვირდები, რომ ძალიან ბევრი რაღაცები იყო, რაც შენ არ მოგწონდა და ნახე, ნელ-ნელა გაგლიჯავ აი ამ აზრებს იმ რაღაცა უკმაყოფილებებს, რომელიც შენ არ მოგწონდა თორმე და მე რომ გონია რომ მოგწონდა, მაგარი ხარ რომ მეუნები და თორმე რაღაცები არ მომწონს. კი აღმოჩნდა რომ თორმე უკმაყოფილო ხარ და ეხლა ჰა მოგანდე როგორ პროცესს და გეკეთე. აი ერთი ორი რაღაცა გითხარი წონასთან და მოძრაობასთან დაკავშირებით რა და ეხლა ხარ მაგარ ფორმაში. ერთი ორი რაღაცა არის, ისეთი ნიშნული, ისეთი რაღაცა მითხარი რომ აი არ ვიცი. რა გითხარი ესეთი, რა გითხარი? რა უფრო მეტი მოძრაობა მეთქი რა? ჯგუფთან ერთად მოცეკვავებით, დასთან ერთად უფრო მეტი მოძრაობა მეთქი არა სიმღერის დროს. რა მქვი ხა ესეთ? აი რა? რეპერტუარი. ახალი რეპერტუარი. რას აპირებ? მომავალ წელს ჩემი აზრით რეპერტორი უფრო ელექტრონულისკენ წავალთ. რა ხო ქონდა ეს პატარები მეკეთე? რა არ ერთი წანთ გიგებიკი, მაგრამ ახალი სიმღერები. ვის აწერინებ, რას აკეთებ, რას აპირებ? ეს ცოტა რთულია და კონკურსი უნდა გამოვაცხადო მაგაზე. უნდა ალალად გეუბნები. ალალად. იმიტომ რომ კონკურსი სიმღერები არის რა. ეხა შენთვის ეხა სიმღერა ეხა შეიძლება მილიონმა ადამიანმა დაგიწეროს, მაგრამ შენ ხომ უნდა მოგიხდეს ის სიმღერა რა. აჰა. ძო ჩვენ მეგობრებსაც მიმართავთ რუსას და დაგვიწეროს. აჰა. იაფოთ. ეხლა რა მაინტერესებს, იცი? ნუ გავიგე თბილისი, მაგრამ აი რეგიონებზე რას მეუბნები, ან იგივე საზღვარგარეთ საკონცერტები. ну голопаракебеби гок израилта майში агрете майში უკრაინაში და დანიშნე მაგის მიხედვით ხო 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 აი მე მაგალითად ეხლა იცი რა ესეთი რაღაცა მოვიფიქრე მამულიჩ რაი მე ხომ აქ ნამღერი ერთი ორი ქავერი ორი ხო და შე როგორ ფიქრობ კიდევ ერთი ქავერი რომ დავამატო აი მაგალითად მაგალითად აი მაგალითად ეს სიმღერა მოძრაობასთან და წონასთან დაკავშირებით ეს იყო ფაქტობრივად რა აი კონტროლკა ეს პრობლემა. ხომ მითხარი, სიმართლე მითხარი. და ალალი იყავდიო. აх, შენი ალალი და. იცი რა არის რაღაცა ესეთი კონკრეტიკები მაინც არისო. ფაქტობრივად ძალიან ძალიან გამანაწყენე. ძალიან აი ფაქტობრივად იმ ყველაფერმა ყველა ის გადაფარა დანარჩენი მით აღარცხეს მომა ყურში რას მელაპარაკები მათაც გიწყდა. ხომა გამოხსნა. აუ დედა აი დედას ფიცახორ თუ იპოვი ვინმეს ვინც გაგიძლებს. ბატონო. გამარჯობა კაცო დირექტორო. რა შეგვიძლია? აი შენ გინაწალე. ნიჩე მჯორე. მითამეჭერს, ესე იგი შენ გენაცვალე ჩემო საყვარელო, ესე იგი მე გადაწყვეტე რომ შევცვალო ჩემი მუსიკალური პროდიუსერი ხო და კაიო რას ფიქრობ შენ? და მუსიკალური პროდიუსერმა და ჟეტანსებით კმარმა თუ დირიქით აგერ მისი წინ გენაცვალე და შენი მისი გამალები ისეს გადაკიდებული პასკა ეს თუ გიზის არ უთხრა, რატომ იდა ხალხი მაგის თავზე? ფაქტებად. იცი რა მითხრა?
მე ვთქარი, მე ხა დავრეკავ ისეთ ადამიანს, შენო ვინ გაგიძლებსო, ესე მითხრა. და მე ვთქარი, არის ადამიანი, ვინც მე გამიძლებს მეთქი. ადელი მე თავ ზო. ისი შინა თო ფასარა. მაჩი ვის მიჩები ნიკა? როგორ მითხარი ჩქარა ესმის? როგორ ჩაბერავდი? ანუ ახალი რეპერტუარი დავა და ახალი დაწულები. ოღონდ საქმე პოპი დივა ხარ და ასე შემდეგ, რა ვიცი. აი, ზოგი ხარ ხა ესმის მისი, რა თქმა უნდა. უკვე გავხარ კიდევ ასე წელს ეს დენ დაიკეთე. მაინც უკვე დიური რეპერტუარი ჩდება და აი როგორი მითხარი ახლა რა? შეხო თელი ჩემი რეპერტუარზე ვიღაცი. არა ვიცი, და ზეპირატროვიცი ამ დაგჭირდება ახალი. და ახალი პროვიცი და ის ვისავლო ზეპირატს. ანუ და შენ თქვი რომ სიამაინდა იმიჯურათაც შემცვლიდი? კი რა თქმა უნდა. როგორ შემცვლიდი? რა თქმა უნდა, დაგესერიოზულებ თქო. ოი, ასაბა. არა ხო, არ პალადებიც და გამორთე პალადაო. ალო, ნიკა. მაგე თავისით გამოიხსნა. მალავა. შეიძლება იყოს მაგნაზილი, საფერტე ხარ. ამ ჩესო ხარ ჩემთან იყოს ეჭერად. ბალადები? ესე სერიოზული? ორკესტრი და ბალადები. ისა გამორთე. აი, მართლა გეოდო რა ხარ ხო? არა, მაგაში დამდურად გეთახმებით, ნიკა, ისე გამიხარო. ეხლაო ჯინსებზე გადადიო ესე მეთქა. შეხო მეონები დასერეზულდა, ეს მეონება ჯინსებზე გადადი და გაიხადებოდა. აი ვარეს გეუნება. ჩემმა მიხრამ რა ქენი ჩემი ხრამოხა და რა გითხრა გოგო? ახალგაზრდა უნდა გაგხადოსო. გადააკეთე. დია, აი ესეა. დიდი მადლობა ჩემო ძვირფასო ესეთი კარგი რჩევებისთვის. ყველაფერი დაიგო, ცოტა ხელები იქნება, ფეხები გაწავდა. ოცი ბერ, წარმატებები მეც. ბატონო, ვინ გინდა ახლა პროდიუსერო? მე ახლა პიტამინ მითხარი რა. აი ახლა ვინს აირჩევდი? მე თუ გვარამიას? არა, მომინტერესე, ნუ იცინი, ეს პასუხს ვითხოვ რა. ბალადა. დააბერდა ეს კაცი თო. აი კაცი დააბერდა. და მე პიგი გეუნები რომ უფრო ახალგაზრდა, უფრო ტემპიანი და ხა ბალადა მოინდომა, ბიჭმა ბალადა ორკესტრი, კარგი რა. გავაკეთეთ უკეს ბალადა და ორკესტრი. როდის იყო? 2000? მოიცადე კიდე მე რეკავსაცადე. აი ხლა აღარ მოგეშვება. ხო ნიკა. ალო. ხო. ხო წარმოიდგინე გაგზელება. აი ორკესტრის წინ შენ წარმოიდგინე ხლა. თუნდაც შენი სიმღერების, მაჩერ სტრაფების და იმების ორკესტრული ბალადური ვარიანტი რო გავაკეთე ერთი 10 სიმღერის. მაგრამ ახლებს გჭირდება იგი რო სამორჩილაძე მან ყავს და მან რა და ცოტა მოსაწყენი არ იქნება? აბსოლუტურად არა. და კომბინაციის გაკეთება შეიძლება რაღაცა. დავით დაიწყო ორკესტრით, მერე შუაში იყოს ესეთი ტიპის სტრაფები ბენდით და დაამთავრა ორკესტრით. მე ასე ვხედავ შენს 2 საათიან დიდებულ კონცერტს. ხა, სხვათაშორის საინტერესო არის ძალიან. შეიძლება მაგაზე ფიქრი. აი ესე დაგიწყობ, აი დაგილაგებ, როცა გაინტერესებს, თუ გინდა დავილაპარაკოთ მართლა. არ მამულიჭა განხორციელებელი ახლა ბევრი რო არ ვატრაკოთ, ყველაზე კაია. მაგას თქმა არ უნდა, პროდიუსერს რაც ევალება, მაგაზე უკეთეთ მამულიჭას უკეთეთ, არავინ არ აკეთებს ჩემი აზრით, თუ გაინტერესებს, მაგრამ ძალიან დაყოფილი აღმოჩნდა პროთვალები. ადგა თავი დაგიქნია. ანუ აღარ გადავშენდა. არ ვიცი, ტყილაკება არ ვიცი, მიტომაც მამულიჭა. ანუ აღარ გადავშენდეო. კონტენტ პროდიუსერობა შემძლია გაგიწიო და. კაი ჩემო ძმაო, შეგენა. ოცნი, კაი შენი ჩემო. გეთუ. მე მე რა მოიშვი. არაფერი შე რაღაცას ადამიანებს უხსნი რა. რა სოს?
არა რა სხვა ესე წყნარად ვიწყებდი მე კონფლიქტამდე მიდის ჩხუბი დავიდარე აიღე მეორე მიკროფონი რა მიდის კონფლიქტამდე მე давай დავიწყებთ მიდი სამ ორ სამ მეორე კონცერტები წამოვიდა სამუშაო გიქნება ყოფილოვარ, მაგრამ ეხა ნელ-ნელა მოვიქოქები. არა, ბოლო იყო ძალიან ბოლო, ძალიან მოკლე უნდა გავაკეთო. ერთი წამით აი ბოლო. და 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 ეგა ესე იგი რეპეტიციის დროს არის ძალიან დამჯერი. არი ხომ სიტუაციები, როცა ვერევი მუსიკალურად და მაგდემენ რეპეტიციიდან, მაგრამ საბოლოოდ ჩემი აზრი იმართა. მიდი ხო, ესე იგი, დავაი, თოვლის ფანტელი. აი, დავიღალე. გავიგე და დავიწყეთ მეთქი რა, დავაი, მიდი რა. თოვლის ფანტელი დაიწყებს მაგა და გადაინაცილეთ რა. მიდი დაიწყე. აჰა, დავაი, წავიდა. თელი დღე გადა. აბა დუეტი ხო უნდა გავაკეთოთ ხო და აჰა, ძმაო, მოიყვანეს პატარა ქალი, აგი რა, გემრიო, პედნიერა. ერთი წავით, მამული, სოლო მამღერე რამე. უნდა მოვიდეს მეორე ბექით ხო რა უფრო შეკულად ვიმღეროთ ეს ხო და მარტო გიდა იმ. კაი ძმაო, იდუმალი ღამე მაშინ, ბოდიში. დადე. რა ვქნა ახლა რა? სოლო, მოდი. აი, ერთი მეშლება ხოლმე ესეთ რაღაცეებს რა. რაღაცას რომ უთქმეს ხვანაირად, მაინც ხვანაირად უნდა ყველაფერი რა. არ მიჯერებს. ეხა მე ნერვი მოიშვი. არაფერი შენ რაღაცას ადამიანებს უხსნი რა. არა, სხვა ესე წყნარად ვიწყებდი მე კონფლიქტამდე მიდის ჩხუბი დავიდარე. აიღე მეორე მიკროფონი. რა მიდის კონფლიქტამდე მე მეხუთე. არაფერი რა. რასაც მე ვიტყვი ისე გავაკეთოთ, გავყვეთ რა ჩეულებრივად. რას გავყვეთ, კაცო, ჩემ მე მინდა რომ იმღერო სოლო. გავიგე, მაგრამ მაშინა მოვიდეს მეთქი, ანას ორი წუთი დავიღე. აი, არა, დამეხმარებია, რა პრობლემაა. აი, მიდი მაკა რა, აიღე რა. Okay.
გახედეთ ძალიან მნიშვნელოვან რაღაცებში, მაგრამ ჯერ სადა ხარ? გაჩერდი გოგო! ჯერ სადა ხარ? თქვენ შემდეგ გადაცემაში ნახავთ ისეთ ამბებს, ზუსტად ვიცი რომ გაინტერესებთ, ასე რომ მომავალ შეხვედრამდე.